ნომერი 10. გეომეტრიულ ფიგურას ეწოდება მოზნექილი თუ ამ ფიგურის ნებისმიერი ორი წერტილის შემაერთებელი მონაკვეთის თითოეული წერტილი ამავე ფიგურას ეკუთვნის. ქვემოთ მოცემულია სამი გეომეტრიული ფიგურა: წრეწირი, წრე და მონაკვეთი. ზემოთ მოცემული განმარტების თანახმად, რომელია მათგანია ამოზნექილი? ახლა წრეწირი რა არის? წრეწირი არის ზუსტად აი ეს ხაზი, რაც აქ გვიხატია. მის შიგნით არაფერი არ არის. ანუ წრეწირი არის ზუსტად ეს ზოლი. რო ავიღოთ ამ წრეწირის ორი ნებისმიერი წერტილი და შევაერთოთ. ეს მონაკვეთი, ანუ ეს წერტილები, რაც ამ მონაკვეთის შიგნით არის, ამ წრეწირს არ ეკუთვნის, იმიტომ რომ წრეწირი არის თვითონ ეს ხაზი. ამიტომ წრეწირი არ არის ამოზნექილი ფიგურა. წრე რა არის? წრე არის ისევ ეს წრეწირის ზოლი, რაც გარედან არტყავს და მთლიანად შიგნით გამუქებული რაც არის. ეს არის წრე. ამ წრეში ნებისმიერი ორი წერტილი რო ავიღოთ და შევაერთოთ, თვითონ ამ წრეწირს ეკუთვნის მთლიანად ეს მონაკვეთი სადაც არ უნდა ავიღოთ წრეწირის შიგნით ნებისმიერი ორი წერტილი და შევაერთოთ მონაკვეთით, ეს მონაკვეთი ამ წრეწირს ეკუთვნის. ანუ წრე ამოზნექილი ფიგურაა. მონაკვეთი რო ავიღოთ. მონაკვეთი არის ეს ხაზი, ხო? ამ მონაკვეთის ნებისმიერი ორი წერტილი რო ავიღოთ და შევაერთოთ, მივიღებთ უფრო პატარა მონაკვეთს, რომელიც ამ მონაკვეთის შიგნით არის. ანუ ნებისმიერი ორი წერტილის შეერთებით მიღებული მონაკვეთი თვითონ ამ მონაკვეთს ეკუთვნის. ანუ მონაკვეთიც ამოზნექილი ფიგურაა. სწორი პასუხი გამოვიდა წრე და მონაკვეთი. პასუხი არის D, მხოლოდ წრე და მონაკვეთი.